Here's a slide, the variation from the mean by cottage. So we're comparing here the MDF and Mesquite municipality again. And this average cottage cost is a cost of both the construction materials of the cottage and the infrastructure. The average cost was 29,800 lari per cottage. Those that were built by Mesquite municipality were 18% above the average. You can see the variation. Scra, again, was very cheap compared to all the others. And because Saravani, Tsilkani, and Prezeti are grouped together, we know that Saravani costs per cottage, including infrastructure, were higher than this. I think that many international financial institutions who are making infrastructure investments will estimate a 10 to 15% contingency rate, because in construction there are a lot of things that you can't plan for. So higher than 18% is already getting a bit more than you might have planned for. Again, because we don't have more details, we can't make a final conclusion about that. So if there's someone here from Mesquite municipality, perhaps they could speak to that at the end. ნაციხება ზოგადად ინფრასტრუქტურის განვითარებას რეგიონებში. აქ ორი მიმართულებით ცენტრალური მიმართულებით მუშაობს მუნიციპალური განვითარების ფონდი და ასევე მუნიციპალიტეტები თავის ფუნქციის პარკებში. ხო, რა შეეხება კოდორიდან. კოდორის მოსახლეობაც ისევე განსახლდა სხვადასხვა ჩასახლებებში, მათ აირჩიეს სხვადასხვა ალტერნატივები. ალტერნატივები პირველი კოტეჯებში ჩასახლდნენ, სხვადასხვა ჩასახლებებში. არის შემთხვევები, რომ ჩასახლდნენ რეაბილიტირებულ ბინებში. არის შემთხვევები, ყველაზე საინტერესო, როდესაც ისინი ჩასახლდნენ სახელმწიფოს მიერ შეძენილ ბინებში. არის ესეთი, მაგალითად თეთრ წყაროში. არის ეგეთი შემთხვევები, როდესაც მათ თვითონ შეიძინეს სახლები. მოიხსენება ჩვენ პროექტში იყო ასეთი ალტერნატივაც გარკვეული კატეგორიისთვის, ანუ იმ ადამიანს შესაძლებლობა ჰქონდა თვითონ მოეხდინა ინვესტიცირება და შეძენა $10,000 ეკვივალენტი ლარებში დაუბრუნდათ. მათ ნაწილმა ამით შეიძინა ბინები, ნაწილმა დაამატა და ისე შეიძინეს. ნაწილმა ამ თანხები დააშენა. ანუ მიწა იყიდეს, ამ მიწა ჰქონდათ უკვე და ამით მოხდინეს შეძენება. ანუ სხვადასხვა სქემებით მოხდინა. მოგეხსენებათ, მთავარი ამოცანა იყო, ერთ-ერთი მთავარი ამოცანა იყო დევნილების ზამთრამდე, ზამთრის პირველ კვირამდე დაბინავება, მეორე იყო ხარჯი, ხარჯის ოდენობა და მესამე გარემოება ბუნებრივია, რაზეც ახლა აქცენტი იყო გაკეთებული, ესა ხარისხი ზოგადად. პირველ რიგში აქ მე დასკვნა გავეცანი ახლა, რომ საკმაოდ ძველი დოკუმენტია და ძნელია მოსაზრება დოკუმენტთან დაკავშირებით, ახლა გადმოგცეთ. გეთახმებით ახლა, როდესაც რამოდენიმე თვით მეტი დროის დახარჯვა მოხდება პროექტების დამუშავებისათვის, ბუნებრივია ხარისხიც იქნება აწეული, მაგრამ რამოდენიმე თვით მეტი დროის დახარჯვა ეს პირველ რიგში ნიშნავს იმას, რომ ის მთავარი ამოცანა, რომ დევნილები, რომლებიც კარვებში იყვნენ დაბინავებული გორში, თუ გორის მიმდებარე, თუ სხვა მიმდებარე სხვა დასახლებებში, ამ დევნილების ზამთარში საცხოვრებლით უზრუნყოფა ვერ მოხდებოდა. ამას მე მინდა ხაზი გაუსვა და ამაზე მინდა, რომ ყურადღება იქნეს გამახვილებული. მეორე, რაც ამავე დასკვნაში არის, ამავე აბზაცია მითითებული, არის საკმაოდ, ჰქონდა საკმაოდ შეზღუდული ფინანსური რესურსები. ის ხარვეზები, რომლებიც მითითებული არის ანგარიშში, და ამ ხარვეზების, ასე ვთქვათ, გამოსწორების თუ არდაშვების სხვადასხვა გზებია შემოთავაზებული, რაც მე გადავხედე, ორმაგი კედელი, სპეციალური იზოლაცია, ეს გარკვეულ და საკმაოდ მნიშვნელოვან ფინანსურ დანახარჯებთან არის დაკავშირებული. ანუ აქაც ჩვენ მეორე კრიტერიუმი, მეორე გარემოება გვაქვს, ანუ დრო, ხარისხი, ხარჯი. ეს ხარვეზები დამერწმენ ბერძლად არის გამოსწორებული. თუმცა კიდევ ერთხელ არავის არ ქონდა იმის ილუზია, რომ როდესაც ესეთ მასშტაბური სამუშაოები ესე მოკლე ვადაში ტარდება, იდეალურად ხარვეზების გარეშე სამუშაოები ვერ ჩატარდებოდა. პრეზენტაციისთვის ნამდვილად ძალიან საინტერესო და ძალიან ასეთი მე ასეთი კითხვა მაქვს, ქალბატონ კეთრინთან.
ზო რეკომენდაციები არის ძალიან საინტერესო, მაგრამ ერთნაირად ზოგადი და თვითონ ანგარიში წერია, რომ თქვენ დაქირავებული ყავთ ინჟინრები, რომელიც გააკეთოს შეფასება. თუ არის ამე კონკრეტული რეკომენდაციები, აი ერთ-ერთი დასკვნა არის, რომ არქიტექტურის დიზაინში იყო დაშვებული შეცდომები. ჩვენთან შეიძლება მოდიან ინჟინრები, რომელიც ამბობენ, რომ ამით და იმით ხერხით შეიძლება ზოგიერთი ნაკლოვანების გამოსწორება. თუ გაქვთ თქვენ კონკრეტული წინადადებები, რა და როგორ შეიძლება იყოს შესწორებული და თუ არის უკვე ორგანიზაციები, რომელიც უზად არის, რომ ეს გააკეთონ, დიდი მადლობა. ვარ შეკრებილი და რაც და ჩვენ ვიმუშავეთ. პირველ რიგში შენობლობისა და არქიტექტურულ პრობლემებთან ერთად მე ალბათ დავამატებდი განლაგებების შერჩევის საკითხს, იმიტომ რომ ჰიდროგეოლოგიურად ზოგიერთი ტერიტორია შერჩეული, გრუნტის წყლები იმდენად მაღალია, რომ იქ საშუალოდან გრძელვადიანი საცხოვრისა იმ ტერიტორიის გამოყენება რთულად დასამტკიცებელია. ასე რომ მე მესმის და აბსოლუტურად ვეთანხმები იმ მოსაზრებას, რომ ეს ხდებოდა დროისა და პოლიტიკური წნეხის ქვეშ, პოლიტიკურში გულისხმობს სამხედრო არდამთავრებული სამხედრო მოქმედებები იმ დროისაც, როდესაც გადაწყვეტილებას ალბათ იღებდით. მაგრამ კონკრეტული შენობის, კონკრეტული არქიტექტურული გადაწყვეტა არის ერთი საქმე და ამ შენობების განთავსების მდებარეობის შერჩევა და ჰიდროგეოლოგია საქართველოში შესწავლილია, მე მგონი საუკუნეების წინ დაიწყეს შესწავლა, ეს არის მეორე შემთხვევა, მეორე საკითხი. ალბათ უკეთესი იყო, თუმცა კი ახლა შენობები არის იქ სადაც არის და ალბათ საფიქრალია ის, თუ რა უნდა გაკეთდეს, რომ მასში მოსახლე ადამიანები და იყვნენ მეტნაკლებად მისაღებ მდგომარეობაში. დღეს არაერთხელ იქნა ნახსენები ტენიანობა ამ შენობებში და ჰიდროიზოლაციის საჭიროებები. ჰიდროიზოლაციასთან ერთად აბსოლუტურად არ არის გათვალისწინებული შენობების მშენებლობისას მათი განთავსების ეგრეთ წოდებული სამშენებლო კლიმატოლოგია. ანუ შენობას, რომელიც შენდება თბილისში, ან და შენობას, რომელიც შენდება ხრეზეთში, აბსოლუტურად სხვადასხვანაირი მოთხოვნები წაეყენება საინჟინრო თვალსაზრისით. თუმცა ჩვენ რამოდენიმე კვლევა გავაკეთეთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, UNICEF-თან. UNICEF-მა შეისწავლა არა მარტო ეს უფლება, რომელიც მოხდა დევნების საგრძნობ საშენება და ჩასახლება, არამედ მეზობელი ზონებისაც და ზოგადად შეაფასა და შეადარა სტანდარტები, რომელიც თვალისწინებს ყველაფერს აბსოლუტურად. აღმოჩნდა, რომ ახალჩასახლებში უკეთესი სტანდარტებია ვიდრე ძველ სოფლებში. მე იმის თქვა მინდა, რომ რემისერ შემთხვევაში რეგიონში ბევრი პრობლემებია ზოგადად მოსაგვარებელი რეგიონებში, საქართველოს რეგიონებში, თბილისში საბოლოოდ, მაგრამ რეგიონებში თავის სპეციფიკა, რომელიც რეგიონალურ განვითარებას ეხება. და აი მაგალითად ახლა ამ წელიწადს მნიშვნელოვანი პროექტებია ჩატებული მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ, რომელიც არამარტო დევნილით ჩასახლებებს ითვალისწინებს ინფრასტრუქტურის განვითარებას, არამედ მთლიანად. ანუ ეს ის პრობლემებია, რომელიც ბუნებრივად არსებობს იმ პირობებში, სადაც ჩვენ დავიწყეთ დევნილი პრობლემების გადაწყვეტა. ცხადი უკეთესი ალბათ პირობების